მოგესალმებით, ჩემოძიებ ფასება, მე ვარდნინი და დღეს მე და თქვენ გვაქვს არა მუკბანგი, არამედ უბრალოდ ერთ-ერთი ჩვეულებრივი საჭმლის მიღება, არა სუპერ ჭამის ხმებით, არამედ უბრალოდ მიკროფონით, უბრალოდ. ხო, ესე იგი, მოკლედ გეტყვით, რომ ავიწონე და ჩემა ესე იგი ნიშნულმა მიაღწია მეორე ესე ვთქვათ ზედაზღვარს, ანუ პირველი ზედაზღვარი ჩემთვის იყო 60 კილო, მაშინ როცა 50 კილოს ფარგლებში ვიყავი, მეორე ზედაზღვარი, როცა 60 კილოს ავწდი ორ სულობის მერე, იყო უკვე 70 კილო და დღეს ავიწონე და 70 კილო ვარ და გადავწყვიტე, რომ აუცილებლად უნდა დავიკლო წონაში. შეიძლება მაგალითად ვიღაცას გაუკვირდეს, ახლა ჩემი სუფრა და თქვას, რომ შანსი არ არის, რომ უნდა იყვებო ჯანსაღად და ასე შემდეგ, მაგრამ მე უნდა დავიკლო ინტუიციურად. ამაზე იქნება ცალკე ვიდეო, ანუ ვჭამ ყველაფერს აბსოლუტურად, რაც მინდა და რაც მიყვარს, უბრალოდ მცირე ოდენობით. ანუ რეალურად ეხლა ჩემი სადილი, ასე ვთქვათ, არის ფინჯანი უშაქრო ყავა, ეს არის ნალექიანი ყავა და კრუასანი. ხოლო ეს უბრალოდ გასასინჯად მაქვს, იმიტომ რომ როგორც ვიცით, მიყვარს სიახლეები და ეს არის ტვიქსი იმითი ფორთოხლით და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება. მოდი მივირთვათ, იმიტომ რომ მე გასასვლელიც ვარ. ეს არის პენეს ფირმის, ნახეთ, და მიყიდება ნიკოლაში. ძალიან მინდოდა, ზუსტადაც მინდოდა და სწორედ ეს მინდოდა. გულში აქვს ნუტელა. ალბათ გაქვთ კითხვა, როგორ მოვიმატა ინტუიციურ კვებაზე? და ალბათ გონიათ, რომ მოვიმატა იმიტომ, რომ მუკბანგებს ვიღებ. სინამდვილეში მოვიმატა არა ინტუიციურ, არამედ როგორც მე ვეძახი ჰოროიციულ კვებაზე, ანუ როცა ჭამ ზედმეტს, ინტუიციურ კვებას ესე ჩერდები დროულად. და მე არ ვჩერდებოდი არასდროს, როგორც ჭამდი უფრო მეტს, დანაყრების მერე კიდე. რატომ? იმიტომ რომ მიყვარს, იმიტომ რომ სასიამოვნოა, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ და იმიტომ რომ ემოციურადაც პლიუს ემოციურადაც ჭამდი. ანუ ეგაი, როდესაც 4 ხასიათზე ხარ ჭამ, კარგ ხასიათზე ხარ ჭამ, უკეთ ყველა შესაძლო მიზეზის და ვარიანტის დროს ჭამ. ხო, აქ არაფერი არ არის სამწუხაროდ. გემრიელი ფენოვანი ცომი. მარილის გემოცა, რაც მე ძალიან მიყვარს. მუკბანგები არაფერ შუაში არ არის. მუკბანგებზე თუ არ შეჭამ, მეზე მეც ვიჯო საჭიროა, ამიტომ შვენი ვარ შეინარჩუნებ. როგორ ვაპირებ და დავიკლო. რასაც ვაკეთებდი, ოღონდ პირიქით. ანუ ჭამო ის ყველაფერი, რაც მინდა. ოღონდ ყოველ ჯერს ჭამო იმაზე ნაკლები, სანამ დავნაყრდები. ანუ თუ აქ ამზე ვჭამდი ზედმეტს, ახლა ვჭამო ცოტადი ნაკლები.
მე არ შემიძლია და არ მიმაჩნია სწორად სხვა გზა. ეს დიეტოლოგების დანიშნული დიეტები საზღვარი საჭმე, რომელიც არ გიყვარს, მე მივედი გადაწყვეტილებამდე, უკვე საკმარისად დიდი ვარ იმისთვის, რომ მისულიყავი გადაწყვეტილებამდე, რომ ჭამ მხოლოდ იმას, რაც მიყვარს და რაც მომწონს. მხოლოდ გემრიელად. Ah, ich könnte das ja gerade bitte tun. Mem. Also, ich nehme das auf das Bolos wie nachher. Lebaris. Pötzam. Organisaps, Energie, Defizit. Anüchens Organis, Chirteba. Cargo, die Haut, der Miss Energie, muss das wieder Zeit, meine Sache, die mich durch die erste Betroffenheit zu tun. ხა როგორ ხდება ცხიმის დაწომ. როცა ვიღებთ იმაზე ცოტათი ნაკლებს, რაც გვჭირდება ჩვენი ორგანიზმი იმ ცხიმს, რომელიც აქ შენახული მარაგისთვის, შავი დღისთვის, გამოიღებს საცავიდან და ხარჯავს. Ამისთვის ითვლიან ხოლმე კალორიებს, რომ შექმნან დეფიციტი. ოდესღაც მეც ვაკეთებ, მაგრამ მაგარი რუსულად რო ვთქვა, ზანოზა ზადნიცეა და თავის ტკივილი. ქართულად ცდილობიანად თაგი. თავის ტკივილია ძალიან დიდი და ძალიან დიდ დროს ენერგიას მოითხოვს და დაახარჯო. Tanat mi, tat mi da me hovici intuitiv rukabi sarsit, ona shekulabi sarsit, da shemitida is gavartiano, anu shevcham imas rats minda, magam imaze naklebs vit rom jirdeba. Vso. Ekha eso gavsinjo, tundats patara. Uko 16 momina, amto es gavsinjo shemdeg gamoshvebashi. Ras vapirep, vapirep ro tkventan ertad daviklo, anu gachvenot qovel dge ras vcham, rogo vcham. Da ვიტონო კიდევაც კურაში ერთხელ. ნახოთ რა იქნება. დასაკრებია 20 კილო. დიახ, 20 კილო. სავარაუდოდ 4 თვეში, ანუ თვეში 5 კილო თქვათ. შვენიერი კლება. თან არაფერს მოვიკლებ. თან დარღვევები და გენიც არ უნდა იყოს, კიდე გამდინარო ყველაფერს შევჭამ, რაც მინდა. ერთად შეიძლება რაოდენობა მინდოდეს მეტი გარკვეულ დღეებში, მაგრამ აქ დღეებში რამეს ვიზავთ. ჯერ იქამდე მივიდეთ. მაგრამ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. თუ გაინტერესებთ ეს ამბავი, ადევნეთ თვალი. მუკმაგები იქნება. ოღონდ ალბათ ნაკლებ შევჭამ, მაგრამ აქ მეც დავაწყობ, რომ თქვენს თვალს ვასიამოვნო. გული არ გაიტეხოთ, მაგრამ ძალიან მიყვარხართ, გოცნით გეხავით. ასევე იქნება ეს პატარ-პატარა ჭამის ვიდეოები. და მე მგონი საინტერესოა, ვისაც უნდა რომ სადოს ეს ხერხი და
არ იცის რა გამოვა, აგერ მე ვარ. საცდელი ბაჭია. და თუ მე გამომივა, შენც გამოგივა. ესე რომ მიყვარხართ, ლაიქი და გამოწერა შენზე.